გამარჯობა, დღეს მე ვარ თბილისი მოლის სანტა და ერთად შევარჩიოთ საჩუქრები რუსკასთვის, სტეფანესთვის და ბახვასთვის. ფრანგული ენის ახალი გრამატიკა. ბახვა, ვიცი რომ ძალიან ბევრს მოგზაურობს და სულ თვითმფრინავში არის ხოლმე, ამიტომ მგონია რომ ეს ძალიან კაი საჩუქარი იქნება მაგისტვის. მგონი ჩემთვის მინდა ეს მე უნდა დავიტოვო. და მგონი ვიცი, ნახე ხო. კაია. ეხლა ვფიქრობ რომ გიტარით ჯობია თუ მიკროფონით, მაგრამ რადგან მომღერალია ჯობია მიკროფონით. რადგან არც ერთმა არ იცის ვინ არის მათი სანტა, მინდა რომ რაღაცა მინიშნების ამბავში თევზის ფორმის რამე ვაჩუქო და ნახე რა ლამაზია ხო. ეს რუსკას საყურეები აუცილებლად. ის ბახვა ეს ჩემოდანი მოდის შენთან. მგონია რომ აქ რამე საინტერესოს ვიპოვით და აი ეს ძალიან ლამაზია, შეხედე. კაი, ეს რუსკა, ეს ხელთათმანი მოდის შენთან. რაღაცა ეს მანეკენი მოწყენილია და მგონია ეს უნდა წავართოთ და მაგიტო. სტეფანე, ეს მოდის შენთან. ერთი ეს და მეორე მგონი ალბათ ეს. ეს ძალიან მომწონს. კაი, ეს თევზებიც მეგობრებო მოდის თქვენთან. მოკლედ შევაგროვეთ საჩუქრები და ეხლა დროა წავიდეთ და ჩემს მეგობრებს გადავცეთ.